შეიძლება თუ არა, რომ ადამიანს ჰქონდეს ძლიერი რწმენა, თუმცა ეკლესიაში იშვიათად დადიოდეს. შეიძლება? აი ძლიერი რწმენა რას ნიშნავს? მოდი ერთი ცდა ჩავატაროთ, გინდა? ჩავატაროთ ერთი ბავშვი დამეხმარება ვინმე? უფრო პატარა, გავახაროთ პატარები, თორე მადლობა. მადლობა. მოდი აბა ვაჟკაცო, შენ მოდი. მოდი აბა. ერთი ისკამი მომიტანე თუ არ შეწუფები. პატარა ცდა ჩავატაროთ, ვნახოთ რა გამოგვივა. დადექი აქ, ცოტა უკან დადექი, უკან, აი იქ დადექი, იქ დადექი. ეხლა შენ შეგიძლია რომ თვალები დახუჭო და იქამდე გაიქცე? შეგიძლია? მე სკამი როა? თვალები უნდა დახუჭო, არ დაგავიწყდეს. დახუჭე აბა თვალები. კარგად დახუჭე თვალები. აბა გაიქეცი. რატო გაჩერდი? მოდი ახლიდან მოდი. დახუჭე თვალები. აბა გაიქეცი. გაიქეცი მიდი. რატო ვერ გარბიხარ? სკამი რო იცი მაგიტომ? ხო და შენ რო გჯერა რო აქ სკამია. ხო იცი რო დაეჯახები? ამიტომ ვერ გარბიხარ თავქუდმოგლეჯილი, ხო მართალია, ხო ფრთხილობ. ხო და ადამიანმა თუ იცის რომ არსებობს ჯოჯოხეთი, მარადიული სატანჯველი, არსებობს მარადიული სიხარული. თუ ადამიანს ეს ჯერა, ის თავშეკავებული იქნება, ხო მართალია? თუ ადამიანმა იცის რომ მისი ეკლესიაში სიარულით ეს ღმერთთან შეხვედრაა და სულს გადაირჩენს, როგორ არ მივა? ეხლა წარმოიდგინეთ, რომ აი ჩვენ რაზე ვლაპარაკობთ? შენ რა გქვია? გოჩიკო. გოჩიკო. აი ეხლა მაგალითად ჩვენ რო აქ, ჩვენ რო ვიცოდეთ, რომ ცოტა ხანში უნდა, ესე იგი მიწისძვრა იყოს და ჩვენ აქ ტახტი გვაქვს, წამოწოლილი ვართ ტახტზე და არხეინად ვწევართ. არ და უკვე დაიწყო მიწისძვრა. რას იზავდით? რას იზავდით? ჰ? გვერდს იბრუნებდი და ძირს გააგრძელებდი? აბა? აბა? გაიქცეოდი, ხო მართალია? თუ ადამიანს ჯერა რომ მიწისძვრა უეჭველად იქნება, აუცილებლად გაიქცევა. თუ ეს არ ჯერა, მაშინ არ გაიქცევა. თუ ადამიანს წამს მარადიული სიცოცხლე, ის აუცილებლად ღმერთთან ურთიერთობას ეცდება. თუ სწამს. მაგრამ ზოგჯერ ჩვენ ასე გაგვიგია ხოლმე, მე ასეთი მორწმუნე ვარ, მე ძალიან მწამს, მაგრამ ვერ მოვახერხე რომ მივიდე ტაძარში. ეს ტყუილია. ჩვენ ამითი თავი არ მოვიტყუოთ. მე თუ მჯერა რომ, ესე იგი, სადღაც კარგი მასწავლებელია ფეხბურთის და მე იქ არ მივდივარ, არ და ისე მჯერა რომ ეგ ძალიან კარგი მასწავლებელია, თან მეც მინდა რომ ფეხბურთელი გამოვიდე, მაგრამ მაინც არ მივდივარ. ესე იგი მჯერა რომ ეგ კარგი მასწავლებელია? არ მჯერა. რომ მჯეროდეს მივალ, ყველაფერს ვიღონებ რომ მივიდე. ისე რომ ადამიანი როგორც იქცევა, ეგეთი რწმენაც აქვს. სხვა მხრივ არ იქნება, თავი არ უნდა მოვიტყუოთ. მადლობა ჩემო მეგობარო.